ინიციატივა ინფრასტრუქტურის მინისტრმა გააჟღერა. ნოდარ ჯავახიშვილმა ამით მანამდე წამოჭრილი აზრი უარყო, თითქოს ვერეს ხეობაში ქართული მანჰეტენი უნდა აშენებულიყო. ამ ტერიტორიაზე მშენებლობების ნაცვლად ხეების დარგვის მომხრეა დავით ნარმანიაც. როგორც მზიურის ტერიტორია, ასევე ზოოპარკის ტერიტორია მომავალში განვითარდება როგორც რეკრეაციული ზონა, ჩვენ მოამზადეთ კიდეც საკონკურსო წინადადება, რომელიც გამოქვეყნდება და ამ საკონკურსო წინადადებაზე დაყრდნობით ყველაზე საუკეთესო კონცეფცია და პროექტი იქნება შერჩეული, რათა ეს ტერიტორია განვითარდეს როგორც თბილისის ცენტრალური პარკი. გაცხადებული აზრის მიუხედავად 13 ივნისის ტრაგედიამდე დაწყებული მშენებლობები ვერეს ხეობაში დღემდე გრძელდება. ეს შენობა 13 ივნისის ტრაგედიის დროს მთლიანად შლამით იყო დაფარული. აქედან 40